ჩვენი რა ვერ. აი მარტო მამაჩემი რო ჩამოსულიყო, ხო? ერთად დაგაძინებდით, მაგრამ მალე გაიღვიძებენ? რავი, აბა გაიღვიძებენ საერთოდ, ა? აუ მიდი ბიჭო, გეხვეწები. რაღაცა გაიყვანე ერთი ორი წუთით ხო შეიძლება რა? წვეთი არ მიძინია, ადამიანს არ გავარ და წაუძინებ ცოტას. წვეთობით გძინავს შენ ან ამცი ძა? აუ ტახი. ახ ბიჭო. რა ქნა, ეს კიდე აქ არის? ხვრინვა შეგაშინა ამხელა დაცვა კაცი, ჰა? ციცო! ციცო! გვერდი იბრუნე, თორე მომედი და გადაგაბრუნე. ყავა მაინც მოვადოღე შენ კეთილმოტკბურულო. აი ეგ უნდა მითხრა უცხო კაცთან, ა? შენ არ გეუბნები. ტყემალს დაგიმატებ შვილო. ხო, მიყვარს ტყემალი, მიყვარს. იყოს ქალბატონო, იყოს ყავა. რა ვქნა? ყავას რო უხდებ ეს არ იცი, ჰა? აი იქ მიწველი იმით რო ხარ, ჰა? აი დაქა, გამოდი. დალიე, დალიე. რას უყურებ, დალიე. რა იყო აბა რა საქმე გვაქვს ხო? რა შვილო და ეს სამსახური ახლა კარგი გიშოვნია. სახლიც რა ახლა მშვენიერია რა დაეწუნება ამასა. რაღა დარჩა? რაღა დარჩა? ცოლი ბიჭო, ცოლი! ეხლა აი ტელეფონზე დაურეკავ ძუძუ გოჩასა. მაგის გოგო რო არის თამროე. შენთვის რო გვინდა, ხო იცი? ჩამოივაროთ და გადაფარიღებ გავაკეთოთ რა ნიშნობა რა, მაგის დედას ვატირებ. ესე ბოდიში ის ბატონი ძუძუ გოჩაც აქ უნდა დარჩეს? მაშინ თა ხო არ დარჩება? აი ეხლა მომისმინეთ აქ ყველამა. არავით არის ძუძუ გოჩაი და არავით არის თამროი, გაიგეთ? მე მყავს საცოლე. და ის უნდა მოვიყვანო ცოლათა. უნდა დამერეკნა თქვენ თვითა და უნდა მეთქვა, მაგრამ რადგან არ იშლით ხო გადაწყვეტილი ამბავი არის აი ესა. შენ ძაღლო, სირცხვილია იმ კაცთანა, უხერხული არ არის კაცო, ჰა? უკაცრავად ვისთან? ბატონ ძუძუ გოჩასთან? ბიჭო, დიახ, ნახე ეხლა რა ხდება შენა. ჯერ მარტო 50 ფრთა ყავს ინდაური, 75 სული ყავს ის ბროილერის ქათამი, დედალი. რა ხელა დიდერია, იცი? დიდერი კაცია კაცო. ეგრე ბიჭო იმასა იცი? კიდე რა ბიზნესები აქვს მამის, ა? მანქანების ბიზნესი აქვს, ხო და ისა იტალიელია თანა. შვილო, თუ ეგრე არის მაშინ ძუძუ გოჩას არ გავკარგა მოკვარი, ჰა? გარდი გართმო. მოიყვანე თუ კაი გოგოა კაცო ერთი ცოლათა. აი ეხლა რო არ დამეხმარო, ხო? დამკარგავ იცოდე. აპატიე, მაგრამ ვერ დაგეხმარები. გოგო, იქნება რა უნდა გთხოვო? გისმენ. მოკლედ ამ დღესაც ცოლად უნდა გამომყვე. ბატონო? სულ კი არა. ერთი საათითა. შენ იდიოტი ხო არ ხარ? შენ მიგონი ვარ საერთოდ. დავე დროზე ახლა აქედან. მოიცა, შენ ეხლა არასწორად გაიგე. მე სულ სხვა რაღაცა გითხარი და შენ სულ სხვანაირად გაიგე. აი ორი წუთი მომეცი, მხოლოდ ორი წუთი, აგიხსნი ყველაფერსა. არ გამაწყვეტინო იცოდე, კარგი? რა გინდა? გისმენ. დავიბადე სოფელ ჭიტლახში. კარგი წამოყვები. მართლა? აუ, ძალიან დიდი მადლობა, ძალიან. ისა მამაშენიც რო წამოვიდეს, აი ვითომ ისა იტალიელი ბიზნესმენი არის? რა მამა ჩემი კაცო? რო გაიგოს ორივეს დაგვასამარებს. ხო. ეგეც მართალია, ხო, არის გამკეთებელი მაგისი. ხო. აი ეხლა წავალ მე წაუმუშავებ და საღამოს მოგაკითხავ. კაი, აღარ იტირო, აღარ იტირო. ისა რა ქვია შენა? ლიუ. არ გინდა რომ სხვა სახელი დაირქვა? ხო, კაი. ლიუც კაი სახელია. აბა კარგათა ლიუ. კარგად. ისა ქალბატონო, იცი რა მაინტერესებს? აა კაი ოქროს ბეჭედსა სად ვიყიდი? მე ვიყიდი, მაინც ვარდები ორ დღეში ქმარს. ოი, მართლა? ისა მაჩვენე? ოქროსი არის ესა? აი ოქრო რო იყოს დავშორდებოდი? ხო, არა, ეგეც მართალი არის, ხო. ისა აბა ეხა კარგად დაფიქრდი, მართლა შორდები თუ არა? რომ მერე არ დამირეკო და არ მითხრა ეხა უკან მომიტანეო, მაგრამ სად უნდა დამირეკო, რომ მერე არ იცი. მოკლედ მინდა რა, ავიღებ. რამდენი უნდა მოგცე მაგაში? 15 ლარი. 15? აჰა, კი. ხო, მოიცა? გინდა? რამდენი დაწერა? აი 14 დაწერა. 14 არის თქვენზე გადასახდელი და აი ეს ლარიანი თქვენა. ო, აი დიდი მადლობა რა. არაფრის. დიდი მადლობა. ხო, კაი ბეჭედი არის რა გინდა რას იცი. დღეს ამ მაგრა უნდა ვიტაქსაო, გაიგე რომ ბევრი ფული დავაგროვო. ნიშნობა მაქვს და ძირ წვრილია გოგოსთანა რა. და ისა ერთი 300 ლარი არ გექნება შენა ზეგამდე. მაგრამ პრინციპში სად გიპოვო მერე შენ? მაგრამ რატო ვერ გიპოვი ვითომა? გაქვს 300 ლარი რომ ასეს ხო? I don't understand what you're saying, but can you talk to me in English, please? Please, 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 please. მეხვეწება რაღაცას ამი. ისა შენა სადაური ხარ, სადაური? What? ანუ where are you from შენა ბიჭო? Oh, I'm from the United States of America. ამერიკა? ვა! ვა რა მაგარი იდეა მომაწოდე ბიჭო, იმას დაურეკავ ამერიკაში, ო. Fuck you, bro. Yo, fuck what the you. fuck did you say? Do you want me to smack the shit out you and drag you out this fucking car and put this fucking car up your ass? ხო, ჯიგარი ხარ, ჯიგარი, კი, ეგრე ვიზავ ძმაო, აი უეჭველი დაურეკავ იმასა, მაგრა დამეხმარე შენა, მაგრა. როგორა ხარ ჩემო ქართლელო ძმაკაცო, როგორა? ვა, ტახი მახოს ვახლავარ, ტახისა, როგორა ხარ შენ კარწავლო შენა, ჰა? რავი, აბა როგორ უნდა ვიყო, ბიჭო, რავი. მანდ რა ხდება ამერიკაში? დონალდაი ხო არ გიტრაკეს არ ჩავამიყვანო ფეხითა? არა ბიჭო, ვინ უნდა გამიტრაკოს, არ იცი, რა ნატირი ვარ მაგის დედა. What are you doing? შენ გამოტყულო შენა, what are you doing? Come here, come here. Here the line, here the line. გადაკაცკე პლაი, ბიჭო. რა შვები შენა, როგორა ხარ, არ იტყვი რამესა. ბიჭო, მოკლედ ბევრ დროს არ წაგართმევ და გეტყვი ორი სიტყვითა რა. ცოლის მოყვანა გადავწყვიტე ცოლისა და ფული მინდა ორი დღითა რომ მათხოვო, შეგიძლია? გათხოვ რა, კლარნეტია შეგარდა. რა მაგარი კაცი ხარ? ისე მოხდება, არ არის პრობლემაი ბიჭო. რა ეხლა იმ საათში მასალე ცოტა ხანი ნახი. ჩავსვამ კარტასა და იმ საათში დაგისვამ ტახასა. რა პრობლემაა? აი შენ გენაცვალე რა, ჩემი ძმა ხარ, კურტუმიჩ, ჩემი ძმაი. მაგარად იყავი, მიწაწყალო, მაგარათა მოუტყას ჩავი ჯიგარი, წავიდა. ავაი, აბა შენ იცი, კარგათა, კარგათა. აჰა, ესეც ესე ძმაო. ენაცვალე ამასა.. 9 2 8. ჰა, აბა, რას ავჭამთ, რას ავსვამთ, გავსინჯოთ. ხალხში არ შევხვდეთ. ბიჭო, ის ბარბი. ის დაალეინე მამაჩემსა მე რო სვამ ხოლმე რა. წითელი გნებავთ თუ მწვანე? წითელი ეხლა ამ სუფრაზე არ წავა, ხო იცი რა? და მწვანე მანამ ი? ტყემალზე არ ამბობთ? ის შემარალე. ტყემალი ჩვენ თვითონ ჩამოვიტანეთ, კაცო, ჩვენი გვაქვს. სასმელზე გეუბნები. სასმელი, სასმელი. კარგით ახლავე. არა ნახე. არაფერი, არაფერი. კაი რამე იცი რა, ჰა. შენ ცოტა ჭკვიანად მოიქეცი, თორე პაპა შენთან გაგიშვებ, მოყვრებთან კი არა. ციცო, ეხლა კაცი ვარ, მისმინე, ხან თვალი გადამიგორდება, ხან გადმომიგორდება, კაცო, რა როგორ გიდე ეხლა? კარგი ბიჭო, ეხლა ნუ ამძულდები შენა რა. ისინი კიდე სად არიან, ჰა? ჯერ არ დაგინიშნავს, იგვიანებს და ეგ ვაშლის შესაწამლად გამომყვება. მოვა, ქალო, მოვა, ხო. ბიჭო. ისე მართლა სად არიან, ჰა? ისე ხო არ გავაკეთოთ, ვითომ მამამისი იტალიაში გავუშვით, ჰა? ბიჭო, მომისმინე ერთი წამით. შენ ეხლა დამშვიდდი, დაწყნარდი, მთავარია ის მოვიდეს თვითონ რა და დანარჩენზე ატვიჩაი მე ვარ. ინებეთ. რა ქნა, რა არის ესა? ლუდია, ბიჭო, აქ ისხმევა, აქა წარმოებენ მაგასა. მაგარი ლუდი არის. ლუდი კი კაია, მაგრამ ნიშნობის სუფრასა კაცო, ამით ხო არ აღვნიშნავთ, არა? შევუკეთოთ ღვინო, გოჭი, მოჭი, ქათამი. ხო, მაგრამ ბიჭო, ესა ის არის, რა ქვია იმასა, მოდი აქა, ბიჭო, მოდი აქა. რა ქვია დამეხმარე? ტრენდი. ხო, ტრენდი არის ეგა, ტრენდი. აი მოგიტყანთ ტრენდი თქვენა. დაცვა, გაგიმარჯვოს. ი, რა კაი რამე ყოფილა, ჰა? ო, მაგას გეუბნებოდი, აბა. მოვიდნენ ბიჭო. გამარჯობა. გაიცანით მამაჩემი? Carlo Ancelotti, Cittadella, Cremonese. აბა ჯიგრებო, საინტერესოა თქვენი მოსაზრება, საიდან ასწრობენ ერთმანეთსა კურტუმიჩა და ტახიმახოი. დაწერეთ კომენტარებში.